სტუდია ხათო წარმოგიდგენთ ქართული ხალხური ზღაპრები ცეროდენა იყო და არიყო რა ხთვის უკეთესი რაიქნებოდა იყო ერთი წოლი და ხმარი მმართს გუტანიებოდა ხნავდა წოლმა სადილიცა უყო ხურჯინი გადაიკიდა მხარზე შიგ მჭადები ეწყოდა კილით მაწონი ედგა წოლი ორსულად იყო ჩუაკზაზერო მივიდა მუცილიდან და უძახა ვაჟმა დედი მომეცი მე ავიكيدებ ხურჯინსაო სადახარ შვილო საიდან აქ კიდო უპასუხა დედაი აი დედილო ახა ვარ მოესმა დედას დაბლა ნიციდან დაიხედა და ცერისტოლა ვაჟი კიდა ინახა ხელები გაეშვირა და იდგა მომეცი დედი მე წამოვიღებო არეშვებოდა ცეროდენა დედას ხੁਰჯინი დააცვა ზევიდან, კინაღამ დაახრჩო. წავიდნენ დედა და შვილი მამასთან. გუთანი რომ დაინახა, ცეროდენამ დაუჟინა მამას. მამილო, შენ ჩამოდი, მე უნდა დაუჯდეო. შენ რა ხარ შეパ짜წინავ, უთხრა მამამ. შენ რა უღელზე დასაჯდო მიხარ, ხომ ჩამოვردი და გაგჭყალიტეს ხარებმაო. არა, უნდა დაუჯდე და უნდა დაუჯდეო. დაიжина ცეროდენა ჩამოვიდა мама ცეროდენა დაუჯდა მაგრამ გადმოვარდა და კამეჩის პატიოში ჩავარდა ეძება мама მაგრამ ვერ იპოვა და ვერ დაიკარგა ჩვენი ცეროდენა დააღონდა დედაც და მამაც ბედად წამოიغرუბლა წარბი შეიკრა შავი გრუბლების ზეწარი გადაიბურა დაიხუხა დაიგრიალა გაგრিয়াল გამოაგრიალა თავისი რკინის ბურთებით საზე და ყოკის პირულად დაუშვა წვიმა. წამოვიდა წყალი, კამეტჩის პატივი გაშალა, გაფანტა და ჩვენი წეროდენა უვნებლად კიამოვიდა. გამოირეცხა პირი, ხურები და ისევ ის ბიჭი დადგა. ცოტათი შეცსიდა წამოვიდა და ვაზის ძირში ცეცხლი დაანთო, მიუჯდა გვერდზე და თბებოდა. ერთიც ნახოთ მშიერი მგელი მოძონძულდა, დაინახა ცეროდენა და ესიამოვნა, ერთი ლუკმა მაინც გამომივაო. მივიდა ცეროდენასთან და უთხრა: "რომ შეჭამო რა სიზამო. ვერ შეჭამო, უપાસოთ ცეროდენამ გულადად. წამოხტა და მგელს წვეტიანი ჯოხით შეუტია. მგელმა პირი დააღო და გადაყლაპა შენი ცეროდენა თავის ჯოხიანად. მგელს ძვლების ხრაში ერთი კბილი ხონდა, ახლად მოტეხილი და საშინულად სტკიოდა. ჩაჭდა იმ ნაკბილარში ცეროდენა და დაუწყო ჯოხით ჭხოლედა. მგელს საშინულად ეტკინა და რეალი მორთო. გამოდიო, შეეხვეცა ცეროდენას მგელი. ვერ გამოვალ, შენ გინდა კბილებში როგორმე მიგდო? ਉパスუხაც ეროდენამ მე აქაც ਕარგა თბილად ვარო გელს კბილი ძალიან ეწოდა ਸ਼ੈਫ פיცა ცეროდენას ოღონდ გამოდი მანდედან და პირიქით ოხროსマトყლიან ერკემალსაც გაჩუქეფო გამოვიდა ცეროდენა კბილიდან გელსაც დაუوامდა ტკივილი აჩუკა ერთი ოხროსマトყლიანი ერკემალი ცეროდენას და თვითონ თავის გზაზე გასწი ცეროდენა უდგას თავის ოქროსმატყლიან ერკემალს და აძოვებს თან მღერის და უკრავს ჩალის სტვიrsa. ყაჩაღებმა ჩამოიარეს. საყდრის გატეხა უნდათ, მაგრამ რადგან საყდრის კარები შიგნიდან იყო ჩაკეტილი, ვერაფერი მოეხერხებინათ. ცეროდენა რომ დაინახეს, ძალიან გაოხარდათ. წამოდი, უთხრეს ცეროდენას. საყдарში გადაგსვამთ פანჯრიდან არები გაგვიღე და რასაც გამოიტანთ შენც გაგინაწილებთო არამცალია ჩემს ერკემალს რაღა უყო უპასუხა ცეროდენამ მგელი შემიჭამს მარტო კარომ დავტოვო ყაჩაღებ მარ დაიშალეს ნახევარს მოგცემთო უთხრეს და როგორც იყო დაიყოლიეს წაიყვანეს და გადასვეს פანჯრიდან ცეროდენამ gaugo კარები როცა ყველაფერი გამოزيدეს ცეროდენამ უთრა ყაჩაღებს მომეცით ჩემი ერკემალი და დაპირებული ნახევარი ყაჩაღებმა ნახევარზედაც უარი უთხრეს და ერკემალიც წაართვეს დარჩა цаრიელი ცეროდენამ მანქინუეს სოფლისკენ გაიქცა ყვირილით მደვარი მደვარი ჩქარა ყაჩაღებმა ساقდარი გაძარცვესო გამოეკიდა ხალხი ყაჩაღებს დახოცეს ის ოქროს ერკემალის წაართვეს და ის ნaparavi ნივთებიცა ჭირი იქა ოხინი აქა გატო იქა რკვილი